მოგესალმებით მეგობრებო, დღეს გახლავართ CS:GO სკინზე, სადაც დეპოზიტი გვაქვს 1000 დოლარი. აღწერაში იქნება ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ, ნებისმიერ დეპოზიტს დაგერიცხებათ 50 ცენტი უფასოდ და 10%-იანი დეპოზიტ ბონუსი. რო გადახვალთ ლინკზე, უნდა გამოიყენოთ აუცილებლად პრომო კოდი ZERONO, რო გააქტიურებთ, გათამაშებაშიც მიიღებთ მონაწილეობას პლუს, ეგ არ დაგვავიწყდეს, განახებთ ეხერეები თამაშდება. ჯერ არ გათამაშებულა პირველი ვიდეოდან, ანუ ეს არ გეგონოთ რომ ამას გათამაშებაში ფულს იყიდით, ეს დეპოზიტია რა, ანუ 10 დოლარსო დაადეპოზიტებთ სიტყვაზე ჩემ პრომო კოდით. თან გათამაშებაში იღებთ ეგრევე მონაწილეობას, ანუ შეიძლება ეხლა რომ ჩარიცხოთ 10 დოლარი, სიტყვაზე ვამბობ 10-იანი, ეგრევე მოიგოთ რა, ანუ რაღაც დრო არა აქვს. ეგრევე შეიძლება რომ გახდეთ გამარჯვებული აი ამ Huntsman Knife-ის, რომელიც არის სტარტერი 200 დოლარიანი. 2 დოლარს თუ ჩარიცხავთ, 2 დოლარიანში მიიღებთ 50 დოლარიან სკინში გათამაშებას და 5 დოლარს თუ ჩარიცხავთ 100 დოლარიანს. მაგრამ 10 დოლარი რო ჩარიცხოთ, პლუს 10% დეპოზიტი დაგერცხებათ, 50 ცენტსაც მოგცემთ ეგრევე რო გადახვალთ ლინკზე და სამივეში შეგიძლიათ გათამაშების მიღება. 2 დოლარს თუ ჩარიცხავთ, მხოლოდ ორიანში მიიღებთ, 5 დოლარს თუ ჩარიცხავთ, მხოლოდ ამ ორიანში და ხუთიანში მიიღებთ და თუ 10 დოლარს ჩარიცხავთ, სამივეში შეიძლება დაჟე ეგრევე სამივე სკინი ერთად მოიგოთ რა, ანუ ვერ გაიგებთ მაგას. ასე რომ ეს არის. დანა გავიტანე წინა ვიდეოში რო ხოლზე იყოს მეორე დანა გავიტანე, რომელიც მინდოდა, ეგ ინვენტარში მაქვს, არ ჩანს ინვენტარში, მაგრამ თამაშობ ბიჭებს რო ემატებო ხოლმე სტრიმებზე, ალბათ ნახავდით. Flip knife-ი გავიტანე, ასწორებს კაია. 300 დოლარიანი დანა გავიტანე ეგეც. ასე რომ აღწერაში იქნება ჩემი პრომო ლინკი, პრომო კოდი ZERONO. ეხლა მოდი ბარემ პირად სვაპზეც ვთქვათ ორი სიტყვით, პირად სვაპის ლინკიც აღწერაში იქნება, აქ შეგიძლიათ დაატრეიდოთ თქვენი სკინები, ან გადაცვალოთ, ან გაყიდოთ და გააქეშოთ, არა აქვს მნიშვნელობა. აქაც გვაქვს პრომო კოდი, ZERONO რო გამოიყენოთ, 35% პლუსი გექნებათ ნებისმიერ დეპოზიტზე. აქ შეგიძლიათ როგორც იყიდოთ სკინები, ასევე გაყიდოთ, გადაცვალოთ, ის თანხა დაგიждდებათ, ან გაიჟდებათ, ან გაიტანოთ, არ ვიცი, ყველაფერია რა. ასე რომ აქ იქნება, აღწერაში იქნება პირად სვაპის ლინკიც. მოდი ახლა უკვე დავიწყოთ CS:GO სკინზე ოფენინგი, თორე რაღაცა დიდი ხანია ვლაპარაკობ. კაი, რა кейსი გავხსნათ ახლა ჩვენ? რამე ძვირიანი кейსი მინდა რომ გავხსნა რა. მოდი გავხსნათ luxury кейსი. ეს 200 დოლარი გამოდის, ხო ეს? მოდი ეს სალი გავხსნათ პროსტა ჯერ. ყველაზე იაფიანი რაც არის ეს დაგვიგო. რა ღირს პროსტა მაინტერესებს. ღმერთო ჩემო, 100 დოლარი ტყუილა გავიქნიეთ. კაი. New არ გვინდა. ესეც new-ა. მოდი ვნახოთ. აი ეს ორიც არა, მოდი ეს ვაფშე ესე გავხსნათ. რა იდიოტობებს მიგდებს ხალხო, რა ხდება? 26 დოლარი ღირს ეს იდიოტობა. კაი, და აღწერაში კიდე დამიწერეთ ხალხო, რომელი кейსი, სახელები დამიწერეთ და რომელი кейსი ჯობია რომ გავხსნა ხოლმე, რომ ვიცოდე რა. ეს სტიკერებია. 30, 58, 83 დოლარი. 60 დოლარში 83 დავაყიდეთ. აბა აქ რა ხდება? ეს საშინელება იყო. კაი, არ გვინდა ეს. აქ დაბლა რა ესენი არ გვინდა. ბიჭო, აი აქ რეებია, აბა. Super knife case, wild glow case, knife case, glow case, agent case. რაღაცა მინდა რომელიმე ვცადო. მოდი knife-ი ვცადოთ. Knife-ებში ყველა knife-ია, მაგრამ ეს რა არის? ეს არ გვინდა. ეს სწრაფად გახსნა. კაი, წამოჩვეულებრივად გახსნა. კაიდან რა მინდა გთხოვ. 180 დოლარი. რამდენი 180 არ გავხსენი? რანაირად ღირდა ხალხო ეს 180 დოლარი? ან ეს რა ღირს? ლორი ძვირი ღირეო. 150. არაფერი არ ღირს 150 დედავატი. კაი, 340 დოლარი დაგვრჩა. აგენტები არ გვინდა, აბა აქეთ, უი, აბა ერთ წამი ჰოული ვნახოთ. ოჰოჰო. ეს არ ღირება ხო ძვირი? $68. კაი, რა გვაქვს კიდე აქ? Luxury არ გვინდა, რადიაციული case შირეებიდეს. ოხ. დავაი. ყველაზე იაფი ეღირება კი ბატონო, რამდენი? $12. კაი კაცი ხარ, გენაცვალე. Bit case არ გვინდა, des case, აბა მოდი desi ვნახოთ ესე. ახი იქიდან დავიდ, მაგრამ ეს რა არის? $82. ნიჩიო. აუ, აპგრეიდიც მინდა რომ გავაკეთო. აპგრეიდი უნდა გავაკეთო უეჭველი და კიდე რა მეტარს ვიცი, რამე იაფიანი кейსი მინდა. მოდი მაგალითად, აი ეს. გაუშვათ სამი ცალი და აი ამ მოუძე. ვაიმე ეს რა შვება ეს. რა მოიყო. გადადი იქით, გადადი, ეს წესი ძვირი ღირს. არაფერი ძვირი ეს არ ღირს. მოდი გავყიდო და თავიდან გავხსნათ. პირველად ხარ ამ კალაშას მე მგონი უნდა მოსაყვეს რანაირი კარაშაა. კარაშა? აი ხო. ოპ-ოპენი. ჭამაზე რატო ღირს ესე ძვირი ეს кейსები? $12 კიდე. კაი. რავი, პროფიტში მივიდივარ სულ. ნახე არ ყოფნის. ესე? $1. კაი, წამოაბა აპგრეიდში. აქ 12-ზე მეც ვერდებ, ხო? მეტი აღარ შეგვიძლია. ბალანსი მთლიანად. X-ი 5. აქეთ. მოიცა, უნდა ავირჩე ბოდიში. აქეთ, მიდი რა. არ დაგვიგდო. კარგი. ვაფშე რამდენის მაქვს ესენი? ა პლუს 220. ო, საკაიფო დამიყრია რაღაცეები. ეს რამდენია? 72. კაი, მოდი $100 გაუშვათ 2x-ში. ეს დანა იყოს და მარჯვენა მხარე. არ გვიმართლებს. კაი, ეხა უყურეთ ხალხო რა შვებით. ეს რამდენი დოლარია? $600. ჩვენ თუ გვინდა პროფიტი, ეს უნდა $2000-ში უნდა გადავაქციო რამენაირად. $1000 ხომ მქონდა? ესე. აი ეს დანა, ვაიმე 27%-ია. სად დააგდეს მარჯვნივ თუ მარცხნივ? რამდენი დოლარია? $600? ო, მამეთ ხო. 27%. აი ძალიან აქ დააგდო. მარჯვენა დააგდო რა. $2000 ხალხო. ზერონამ $2000-იანი დანა დააგდო. დააგდო არა, უფრო სწორედ აპგრეიდი გავუკეთე. ძალიან ჩვეულებრივად რა, აგერ $2000-იანი დანა გვაქვს. აი ესე რომ დამთავროთ ვიდეო. кейსებში დაყარე რაღაცა, გამოდი აპგრეიდი გააკეთე. შემდეგ ვიდეოში ბეთლებსაც გავაკეთებ. ასე რომ აღწერაში ჩემი პრომო ლინკი იქნება, რომელზეც თუ გადახვალთ და პრომო კოდს გამოიყენებთ აი აქ ზერონოს და გააქტიურებთ და გერცხებათ 10% დეპოზიტზე და 50 ცენტი უფასოდ. კიდე შეგიძლიათ მიიღოთ გათამაშებაში მონაწილეობა, სადაც თამაშდება აი ეს სკინები, $5 თუ დაადეპოზიტებთ. მიიღებთ ამ დანის გათამაშებაში მონაწილეობას და ამაში, ანუ დეპოზიტზე შეიძლება ეგრევე ესენი ამოგივიდეთ, ხვდებით? და $10-იანზე ამაში მიიღებთ, ამაშიც და ამაშიც. $2-იანს თუ მარტო $2 თუ დაადეპოზიტებთ, მიიღებთ მხოლოდ აი ამ AK-ში AK-ის მოგების შანსი გექნებათ მხოლოდ. ასე რომ მიიღეთ გათამაშების მონაწილეობა, რომ მიიღოთ ეს სკინები. არ არის არანაირი დრო და რაღაცა, დეპოზიტზე ეგრევე შეიძლება ეს მოგევიდეთ ინვენტარში. მე დღეს დაგემშვიდობებით, მომავალ ვიდეომდე კარგით ყავით, პაკა.